იგი, ოკეი. კაი, ეგ არის პრინციპო. ზიმა მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ უყურებთ ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან მე მისი წამყვანი ზიკო გახლავართ და დღეს დავარეაქტებთ მაიკლ ვ.ს. თაიროს. იმედია კარგად გრძნობთ თავს, განმეორდები და ვინც იცით PvP-ს ღონისძიების დროს, ღონისძიება რო დავარქვათ რა გაიქნება. მაგ დროს მე დეკებთან ვდგავარ, ბიტს ვრთავ ხოლმე, მანამდე განებივრებთ ჩემი ჰიპ-ჰოპ სეტებით. ბოლო ბეთლებზე გადავწყვიტე, რომ მიკროფონის ხმა ჩემთან დინამიკებში არ ისმოდეს, რომ მერე რეაქტში უკეთესად გავიგო ვინ რა თქვა და როგორ თქვა და შესაბამისად რეაქტი მოგაწოდოთ ისეთი, როგორიც არის გასაკეთებელი და არა რეაქტი რეაქტისთვის. ეგეთი ამბავი შესაბამისად ყველანაირად ვცდილობ, რომ ადგილზე არ მოვისმინო, sound check-ის დროსაც მაგას ვცდილობ, რომ არ მოვისმინო რაღაცეები, რაც მერე უფრო გამისწორდება რა. და შესაბამისად ორჯერ უფრო მოტივირებული ვარ ამ ამბავში, რომ რა შეიძლება დამხვდეს რა. არხი გამოიწერეთ აუცილებლად, ეს ვიდეო დაალაიქეთ და კიდე ბიტმეიქერების ბეთლს დაილოდეთ პირველივე კომენტარში არის შერჩეული 16 ბითი, შეგიძლიათ ნახოთ 16 შერჩეული ბითიდან 8-ს ავარჩევთ, რომელიც სეზონში მიიღებს მონაწილეობას. წავედით. მაშინ პირველი რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ შევქნათ ხმაური! Yeah. Let's go! Yeah. კარუსელ, ტირისკი კიდიანი ბავში მეც მინდა კარუსელზე, კარუსელ, კარუსელ, ტრიალებს, კარუსელ და კიდი მოგიტანე აღარ იტი. ვინც არ იცით, კარუსელ არის მაიკლას ტრეკი ალბომიდან, ერთ-ერთი საუკეთესო ტრეკი ალბათ. კარუსელ, კარუსელ, ტრიალებს, კარუსელ, ტირისკი კიდიანი ბავში მეც მინდა კარუსელზე, კარუსელ, კარუსელ, ტრიალებს, კარუსელ, ნაკიდზე გამახსენდა ნაყინის მე დედა შევეცი მახსოვს კახელი თბილისელობაში გვეჯიბრებოდი პროჭივი ხო იმ ხოხობს თვალით არ უნახავს დიღომი რუსეთ თუ მე ვნახე თურმე რუსებს პარავ და ბეთლებს 2017-ში შევეცი ბოშ მაიდა ღომი ჩაჩავა შიდა ვიბადე მთაწმინდაზე გავიზარდე ცხოვრება მათრია უბნები ქირით შემოვიარე ვიცნობენ საბურთალოზეს ვარ კეთილშიც და გლდანში 11 სკოლა გამოვცვალე და 11-ვე კლასი არ ვიცი სადაა შენი წყალი მინდორი და ველი ჩემი თაობის ნახევარია აქ ჩემი კლასელი რუსთავის კედლებმაც კი იციან ბრატ ჩემი სახელი ყველა ვინ შეხვდა გულსფელი გამოვუწოდე ხელი 2011-ში ფეხები ჩავდგით რეპში როცა მე და სერხიომ ჩავწერეთ მფრინავი ობიექტი პირველი ქართული ტრეპ მანვე შარაოთ ქეიეშ შენ ისეთი სამესი დღეს ყოფნით უფროს თაობ ქართული ტრეპის კონსილიერი ბეიბი ვარ ტრეპ ლორდი ქართული ტრეპი დაიბადა იქ სადაც ბინადრობ პრაიდზე არ ვყოფნი და მშალ ყელში ჩადიოდა სიროფი შარავს ვეს რიტმებს აი ისიგი გიდარსოს სირობი თოვლის მადლობა დროს კი მოგვიტანა მემფისის ყმა ბავშვობიდან გვაერთიანებდა ჩვენ ერთი ტრავმა მთელი ცხოვრება ჰასლით ღმერთს მადლობა ვერ დაგვიჭირეს გავსკამე ლოხი ამერიკაში დღეს მყავს მანქანა ეს საუნდი გადატენილია მანქანებში ჩემ ლაივზე ვინც მოსულა ყველაზე პირად ახსოვს ტექსტი აქ რამსი არ გვეშლება ტყუილად არ ვიფიცებ ძმობას აქ ქვემო მეს გამოვიყენებ თავისუფლება ტოტოს არაფერს გერჩ რო ჩამომიხვედი აქ ხონიდან აქ ბეთლაობ რო ტელე გამოვაგდო ლომბარდიდან ვარ პოსტ ეფექტი პირდაპირ თბილისის საცობიდან ეს რაუნდი გამოვა შაბათს მაგრამ მოვაგვიან შენ ხელა რომ ვიყავი შენი წონის სპილენძი მაგ მოპარული ასე ვიჩალიჩეთ მიკროფონის გამაჯების ფული ამიტომ არ მჯერა მეგრო ტაშკას და იანგ მაიქის რეპის რადგან რეპერი ვერ ხარ თუ არ.. მგონია გაჭირვებული. რუჟინა ბოზარია გვიწევს და გვიწევს ტარიფებს, მაგრამ ვერასდროს ვერ დავამუღამებ მე მამა ფლექს. დედო სასაქრელში დილდო შკაფში აწყობს მანიფესტ. კლეზე მკიდია კესო თუ თაირო ფუდო ბანი ბენგს. მარტივი არითმეტიკა როგორც 1 + 2 3. რამდენი რეპერიც და მიდგება იმდენია გვამი. 32 მაიკ ლუნა პარკია ყველა უბანი და ვინა ხარ შენ ბრო მოდი წარმოგვიდგინე თავი. Good one, good one. პირველი რაუნდი. მაიკლა რამდენადაც სახასიათოა, იმდენად სახასიათოდ უნდა მოусმინო მაიკლას რაუნდებს. Yo, კარუსელ, კარუსელ, ტრიალებს, კარუსელ, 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 ტრიალებს, კარუსელ, კარუსელ. I'm rocking, I'm rocking, I'm rocking, I'm rolling ეს კიდი ვიტვარენდო დღეს გაოცებ. შენივე ბიტზე გაგმაუზერ ჯიბეში ჩავიჯემ pound for pound-ებს. ან რეპს აჩვენებ ბავშვებს, შენაირ ნაბოზარს ვერასდროს გავუგებ. გაგგუნია პედოფილი კარზე, დექსტერი კარს მშვიდად გავუღებ. დავაბაზო ტიპი ჩემი პერიმეტრები მაქვს ფა ფა პინოკიო ფა ფა პირანი აჭამს. შენი გენგი მე უფრო მაძლიერებს ათითაო ჩემ წინაშე ხართ. სპირიცი გამოდეკით გინდოდათ მე პოპა ვერ შეხედავს. შენი მთავარი ნიშა არის ხოვალური ხმა, არის ყუე სწორი სვა, მოწვევი სანამ არ გამომივა. ვთამაშობ ჩემი დაფა, ხო ჩვენ არაფერ შუაში ვართ. შენი ნახტი დრამა კასაბლანკა, და ნუ იბრალებ რომ ველური ხარ. მაიკლას რო ესმის ვე ვაუ ვე ვაუ სო ბავშვობის მაკაცი გაიყიდა. ინტელექტი ბევრი წლი კი ნით არ გაიზომება. გონებრივად ვიგებ თამაშს ჩეკი და იმონდის. შენ თუ გინდა ჩემგან რომ მიიღო გასაღები. ნახტი ფორტ ბოიარდი ვარ ბევრი თავსატეხით. კი ჩემ სულზებს არია კი შეგცემ გონებით მანიაკის. თავიდან კი ზედმეტად დუშმური თუ არ კი ზედმეტად უხასიათო კი შენ ჩემზე კარგად ვერ გამდისავ ამ ხასიათის დედას შენ ვეცი. მუსიკაზე დავა იგივეა შენ რომ მეგო ბრატ. შემირჩიო ვინ მყავდეს ტვინში შეყოფა გეყოფათ. თაიროსად გნახო მე მიპოვი ანდერგრაუნდში. საიფერზე ქიში ტერორისტის ვერსი გავუშვი. კაროჩე, კარუსელ, კარუსელ. გადმოცემით ვიცი, რომ მე არ მომისმენია და გადმოცემით ვიცი, რომ თაიროს ქონდა ძალიან, ძალიან, ძალიან პიზდეცი პირველი რაუნდი რა. ანუ ვაფშე ან საერთო ჯამში მოცემულობით, ვისაც პირველი რაუნდები ქონია ესე ცალ-ცალკე, ერთ-ერთი საუკეთესო პირველი რაუნდი ქონდა და ძალიან გული დაწყდა ბევრ ადამიანს, მათ შორის მეც, მაგრამ მე არ ვიცი, არ ვიცოდი, არ მომისმენია. დღემდე არ ვიცი. იმედია ვიპოვე ამ ჩანაწერს სტუდიურს და მოვისმენ რა. მეორე რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ. ეი, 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 ერთ წამს კი, ერთ წამს მურად, ერთ წამს, ერთ წამს. აუ, შენ პროსტო დისრესპექტში არ მიმიღო რა, პროსტო იმ შონაურ დებილ ძმაკაცს მაგალითი მინდა ვაჩვენო და თან კამი იქნები სლედუიში? რა წავიკითხავ რა. გავუშვი ბრაზ. მე ვარ თესლი რეპერი, შენ ვერ ხარ თესლი რეპერი, მე ვარ მაგარი ტიპი, შენ ვერ ხარ მაგარი ტიპი. აუ აი თოვლი რა ძმა ხარ? აი თოვლის დააკვირდით. მე ვარ თესლი რეპერი, შენ ვერ ხარ თესლი რეპერი, მე ვარ მაგარი ტიპი, შენ ვერ ხარ მაგარი ტიპი, მე ვარ მგელი, შენ ვერ ხარ მგელი, მე ვარ ხელოვნება, შენ ვერ ხარ ხელოვნება, მე ვარ ის ვარ, ვინც ვარ, რაც ვარ, სად ვარ? აქ ვარ, კარგად ვარ, მაგრად ვარ, ნელა, გელა, ბნელა. მე როგორ იყო შეჩემა? აუ ესა, სანთებელა. მომაწოდე,. გარედან ხარ მყარი, შიგნით აირო რბილია. Ice ice baby, შენი რეპი ვანილია. თუ მომინდა არ სგავ რიტმო, ბოიო ჩემი სტილია. ეს ბუ ხო გესმის, მაგას შენ გიყვირიან ბიჩ. გადავტენე მიკროფონი დაიჭირე გლიჩ. შენ გვერდზე რო დავდექი მაშინ მიგზენი გრინჩ. ჩახუტება უნდა ფანჩებს ურტყავ მოდის გლიჩ. საუზმეზე არ მეყოფი ბეიბი მე ვარ გრინჩ. ეს ქოცი ვერ მომიგებ ლოცვით, ვერ მიყვე კლენზე კოცნით, არ გამოვიდ ჩემი მოსვლით. ძვლებში დაგამტვრიე შენგან დარჩა მხოლოდ ლოქცი. ნოკაუტს გადაურჩა. ჩიკ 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 მაგრატელი შენაირ ყლე რეპერებს აქ მე ვარ მქითველი რასელი ეს ტლანელი მოისვი ხელი მე გელი გადატენილი გადაისვი ტრაქში გაიკეთა შენ შაირები გადავტენე ფლოუ ათამდე ვითვლი გაიქეცი ამ ბეთლის მერე ლეში ხარ ჩაგაცვი ბადი ბექი შენ ძალიან შეცდი როცა დამიდექი თეროს გოგო მარაკოცა ჩებურეკი პეპსი კოლა ვენტუშური დგას ბოზო ნაშა გავდა სოლა ზოლას მამა ჩემის ვიცი სადღაც ასლოკინებს თაირო წურავ ჭიკის პირას წურავ კაქტუსებს ტეკილ ჩემში ოთხი პიროვნება ოთხი ვესაკ მაგი პირილს მერი ბეგები არ მყოფნის პელის კაცი მოსდა პელეს ავაღებ გურანდას მორგის მენეჯერად დავსვამ ხალბასი პლუს ბონუსები ფიტ ბასი უფალს ეკვება ოთხი პიროვნება რა შუაშია მკითხავ შენ ოთხი პიროვნება გარშემოა და შუაში შენ სიტყვები თამაშია გამოგიტან განაჩენს რიტმასა და ცელოდი მან და გახვედრე კარუსელ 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 ტრიალებს კარუსელ პივი პილოტარიაში რამდენი წლიდან ხარ შენ კოკა-კოლის თავსახურო კამი ბანის კაირე შენ ოთხი MC კიდევ ცადეთ ორი გავარდილი ჩემ ყველაფერს ნუიდე პირში რაღაც გაზიანებს ყლის ბოტალს ჩაუგდებს სკაირეს და შენ აზიარე ყველაფრიდან რაც იბაზე ყველაფერი აქ ყველაფრისგან რაც მოხარ შენ ვერ გადახარ შენ baby boy. ბიჭო, აი როგორ შეიძლება რაუნდი დაიწყოს ესე და განვითარდეს ესე? ანუ მაიკლა ძალიან ნიჭიერი, ტექნიკურად ძალიან, ანუ ბევრი იცის, ბევრი ესმის და ანუ ვიღაცას, ვისაც შეიძლება მიანდო შენი მუსიკალური კარიერა, ერთ-ერთი აუცილებლად არის მაიკლა რა. ან თუ ესე ცოტა ვერ ხარ რა. კაი რაუნდი იყო. მომეწონა თავის დაწყებით, განვითარებით, დასასრულით, ამბის მოყოლით. კაი იყო რა. ოკეი, წავედით მეორე რაუნდი. თაიროს მეორე რაუნდზე. MC ჩემგან ხელმარცხნივ. Yeah. ნახავა როგორი კაშმეიქა, ნახავა როგორი backbreaker. თუ დავიწყე დავაიჟე ვიტან, რწმენას უწყეს ფეხი მაინც მჯერა არ შეირყა. ვიტყვი თუ ვიმემ ვერ შენიშნა, ამათი მეფე წავიდა ამათი იმპერიიდან. უმატოლებ, უმატოლდე მე შენ რასაც დაგაგონებ. ზომების გარეშე ვეხები შენში პირად ზონებს. მარტივად გიტარებ ესათი დაუჯუქნი მომენტს. ვენტუსა დავს გეტყვის კაირესი გაჭმევს დონერს. ჩემი შემდეგი რაუნდი არასდროს წინას არ გავს. მე ჩავაჭერ დღესაც ბაუნსის ხასიათზე არ ვარ ვნახე. და თან იცი ხონიდან ვარ რა ქუჩა შენნაირი მაქსიმუმ ქათმებში ჩასვა. მოვიწევი ვისდონს და მოვიწევი გემელს, რეპერები ბაზრობთ ფეიქს, შეგადარებთ პარლამენტს. თუ ვარ ანდერდოგი ჩემზე დადე კუში, ხარგია ჯაჟანიძე თავს გაგაცნობ სხვა რაკურსში. ზოგჯერ ვფიქრობ როზე წვეთი მომდი ის ეგეთი პონტი აქ ძმაკაც შენც მაჩვენე ხოდი აქ როცა მოვდივარ მუღამი მაგ ნახდი ომის დედას შევეცი ლეკვის და მერე ლამპიონის ამის მერე თოვლი მინდა გვერდით მოგისვა ლ ლ ლ ლ ლ ჰაიპის მონებს უნდა ავდგე ჰაიპშივე მოვუფსა დავკეტო გზა უკან დასაბრუნებელი მოვუჭრა. Blue face baby არავინ იცის პრაიმში როდის გავიჩითები გაგიძრე ხოდი ბებერი ვით არ იქნები დღეიდან ოფერი მაქვს შენთან ჩემი პრომო კოდით იაფად მეორადი პარიკები და ფსიქოპატო რო ადგე დაკმენა დააპირო კი არ გესვი ჰოლდენ 40 გონებით ვნადირობ ბარე ორი ღირსია რომ წარეთ დავაგინო ცუნამით დაიბაროს ფოსების სანაპირო ბავშვობა ბევრჯერ მათ გვევინა fuck my life არ მაგ ბედი მაგრამ მერე ორმა გადამაჩენ არ გავჩერდი. მე შინო დააფეთქების ეხა ვგრძნობ ის რო თავად მე დავაჭერდი. აფეთქებამ დამანახა ცხადად ის თუ ჩემით არ ვახელდი. თან მაქვს დიდი ეგო თან არასდროს თავით კმაყოფილი პიროვნების გაორება აზრი ბევრად გაყოფილი. თუ რამე ზუსტად არ მცოდნია არ გამიღია პირი. არ მჯეროდა აღარაფრის იმედი დამიჯდა ძვირი. მე ვარ ჩემი თავის კივრი შიგნით ბრილიანტის ფიქრებია. გადმოვცემ ემოციებს ჩემი ყლე ვერ ხვდებიან. ომს დაიწყებენ და ჩიხში აღარ შეგყვებიან. იაგამები იჯვავენ ელს რო შეხვდებიან. გამოაცხადა თავი pound for pound-ად რამდენი ითმინა მორჩა 20 წლიანი პაუზა. ვეჩხუბო. თუ უნდა მივცი ამ ყლეს რა უნდა. როგორ იქცეოდი ფეთლზე მერე წაგეცხნაურა. თუ არ წერ გადაიწერე მე ესე მოდივარ დაგალივერებ. ტვინი უკეთესად გამოიყენე სიჩუეს ბაზარი ჩაიწერე და მერე სახლში ვარი დამიწერე. ნუ გიღვის მარტივად დავამუღამე მესამეში უკეთ გავიხსენე. კაი მაგაზე მერე. დედაჩემი წუხს როცა გარეთ არის ქარი როცა გარეთ ვარ მე ზურგით კარს დავატარებ. შენ მეცი რაუნდი სტანდარტებს როგორც მინდა ვაკეთებ. მოწონს თუ არა მოწონს თუ არა რაუნდი. მესამე რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ! ზიკი ერთი წამით მურად ერთი წამითაც რა. ბროსკი. ძალიან დაკავებული ხარ? კაროჩე მე და შენ რეალურად ერთი ორჯერ მყავს ნანახი ერთმანეთი და ამიტომ აზზე არ ვიყავი შენთვის რამე შენზე რა დამეწერა რა. პახოდუ შენი სახელი მითხარი ძმაო არ ვიცი არ. მე მიშა მქვია. მე გიოც ვარ. ეგ გიო ბრატ შემოგევლე, სასიამოვნოა. ამიტომ რა ვიცი, შენზე წერას ვარჩიე რომ ჩემი ტრეკი მებაზრა აქ თან ამ ბიტს შენ მაინც გააფუჭებ შენი ამ ჯოჯოხეთი რაღაცეებით და მოდი მე გაჩვენებ შენ ფლინტი როგორ უნდა იბაზრო რა. დავაი. გავუშვი ზიკ. აუ ერთ წამი, სტოპ, ერთ წამი მაყურებლისთვის რა, მათ რაღაც პატრონის ლაინებია და არავინ არაფერი არ იფიქროს, პროსტა ტრეკი არის რა. ძმაზე არ ბაზრობ არაფერს ეგეც. Yeah. შენი ხოდია ტყნავდნენ ნაშას, რომელსაც ხელა ტყავდა. ჩემი ხოდია ვიყო ბიტა, სახე გაუნგრიო შენ ბანდას. ბედბის მოტელი ქონდა კაი, მან შევყავი და დავრჩი. დღევანდელ რეპერებს ხელით ვატარებ ნივთებაში. ო, ამოყარე ლութ, მე მგონი შენ უბანში მაგას არქმევენ კურსს. ფუ, გჭირდება ბუსტ, ეს დანასუფთა ფრანგია, მოგიწყობთ რანდევუს. ნაშამ ალერგია არ მაქვს ლაქტოზაზე, გაუკეთე მილკშეიკ და გაგვიანდა მატარებელზე იყო hype train. შენც უკნას მე გყავარ on the replay 24 7-ზე, შვილებს ვაჩენ ბიძე. აი, შენი ძმა კაცი რეკავს, გავატანე ჩემთვის ნაპასი დაგტოვეს ფერქთელზე, ჩემი ბანდის გულია როგორც არასდროს ფეთქავს. Baby we be trapping heavyweight, გაგაცნობ ყელე თავს. აი, მუშაობდი ოფში, ხოლო სიჩუმეს ვანდე თუ რა დავტენე გლოკში. ისეთი ტრაფიკია მეძახიან ელ პატრონს, მას რაში ვტენი პატრონს, მოვდივარ გიტყნავ პატრონს. შენი ხოდია ტყნავდე ნაშას, რომელსაც ყველა ტყნავდა. ვიცი ვერ აკეთებ ჩიტებს, ტკბილები არ აქვს შენ ბანდას. ენა მაქვს ისეთი ბასრი, თითქოს იჩავდე სათლელში. ახალი ხოდი მაქვს ახალი ქაღალდებით, ვასვამ ჩანხის. ეს ნამდვილი ტრეპია, ბეიბი, ჩვენ განსხვავდებით. მთელი ცხოვრება ბიჩ ჩვენი კვებებოდით ქეფით. ბიჩ ვერ ააგეს მას ვერ ექნება ორი ლეპი. სანამ შენ ქონდა ნეპი, ჩვენ ქონდა ქიდნეპი. აზიური ფუსი, ჰოკუს პოკუს და აღარ აცვია თუსი. ჩემი სვეგ მაგაწურა გახდა ჯუსი ენაზე ვერ ვიდე ბუსის, ენაზე მაქვს ლუსი. უში, გავუფუჭე ტუში, ეს რეპერები ჭამენ იმას ავს ხარ შენ გუშინ. ისე ბინძურად მიხმარე ვერ უშველის დუში. ისეთი ბინძური ვარ მეც მე მიშველის დუში. Fish scale, ბლოკს ვაჭამე სუში. Fairy tale, ის რო ხარ მანყუჩი. გრძელი თელ, დემონია სულში. ამ მანქანას აქ ერთი პედალი ვერ მამუხრუჭი. გაიცანი ჩემი ყლე ქე გუჩი. წერტილი ჯი არ არსებობს თუნჩი. შენი რეპი არ არსებობს bullshit. ესეფია ხელოვნება ესეფია ხელოვნება. ესეფია ხელოვნება bullshit. ესეფია ხელოვნება bullshit. ესეფია ხელოვნება დალშე ხუკია დაიკიდე ყლეზე ზიკი. მადლობა ყველას ძმებო ვინც მოხვედით. დიდი მადლობა. მაიკლა რო შევაჯამოთ. ბიჭო, ძმა ასწორებს, როცა სულ რაღაცა სიურპრიზებს ელოდები რა და თან რო გიმართლებს ამ სიურპრიზებს რა. მაიკლაზე ვთქვი, მაიკლა მე ვერასდროს ვერ წარმომედგინა MC battle-ში ესე, მაგრამ ნუ ალბათ ყველაფერი უნდა გამოცადო ცხოვრებაში რა. ვიღაცა იტყოდა ბერძენი ფილოსოფოსი. ხო და ეს ვერსიაც ვერ ვიტყვი რომ არ მომწონს ეს ვერსიაც მაიკლას, მაგრამ მაიკლა არ არის ის ტიპი, არ ვინც უნდა გიყვიროს ბეთლზე და რაღაცეები და. კაი, ნახოთ თაირო. ჯესონ მამო არა ხარ. ვარ უფრო ჯეისონ სტეთემი, მე უარყოფითი პერსონაჟი თავში ვენდეტით. შენში ვერასდროს იპოვე რასაც სხვებში ხედავდი. მთელი ცხოვრება საქმეში ტყნავენ ახალ ბედები. გავხსენი ხახა ერთი სახოდი ჩავკეძე, მაინც თხა გიგოსავით ხარ ეგ წიგნი დაკეძე. ტვინი მომეტყნა ამ ემსებით მე არტისტს დავეძებ. ეგ არის მიზეზი რატო ჩემ დღეს ჩემ წინ გაეძრე. მოვტყან მე ზავი მტე ერთა ვნახე საქმეში აზარტი და მერე რამდენი ვფაქტე თავის ეგოზე დავაბი. ისე იმ ტრეკებში იმენა გაგეის ბაზარი. მისტერ მაიკ მომიკითხე VIP სად არის და ვაფშე ზანგი შენ ხარ შენ აბოზარო და შიცი აქ აჩუქენებ ბიჭო რას გიცდიან, მაგრამ გამახსენდა შენ ხო ნინიმ მარიმ ლიზიმ გითხრეს სიბერეში ნახა რა აქ შედეგად ჩაწვები სახლში მზის ხივს არ ნახავ, არავინ აძლევს მიზეზია გვამზადებს რა ავტომატი რა რა და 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 ბაბა ხო ბაბა რას ბაზრობ და გაბა ეს ის დასაკოდია აშკარა და ვადა ამის შემდეგიც ზან უიდარდებს ძმებო ფანტაზია მყოფნის დაგეჭმევათ თანაბრად მაიკლა მიიკლა მოიკლა დღეს აქეთ ვატრიალე მოიტყნა სხვასაც გავატანე წინაზე დღეს შენ უკან მოიტან და რა ვის არ უყვარ კი მეც გეთანხმები მაგაში იქნებ თავი მოიკლა დიდი წონა გაქრებში ვუკეთებ ბარიატრიას ერთი ბარი და დრია დაირომ ეს ბარიკადია კამია ბაზიას დავენ მიწას და შემადრია ვეკაიბები და პანცები ვითავარდებიან დღეს შენ დაიწვები არას ორი ბრუნვის გამო სანამ იტყვი იდეას იფიქრე მერე არის ნანო როცა პირს გააღებ ეცადე რომ ტვინი დაიხმარო თორე დაგირეკავენ და პროჭივით არ გაიპარო. აზრი არ აქვს ვინ დგას წინ ხოდი შენ მომაქ ეგენი შევდე გაქვთ მეტობა ეგენი მიკროფონთან ჭედავენ ტრაკი ვის აქ ნახუვი ქვეყნიდან მოგცემ ვიზას რა ქუჩა იქნებოდი თეთრი ზანგი რაზე შენ ოცნებობ მე ვიზამ იმდენი ფეიქი მეცინება ვინ არის ფანი ვისაცვია მერჩი რამდენი ზურგს უკან არ ჭორაობთ მე მტყვანს შევეცი ამას რო ისწავლი გამიჩითე რამე ბანძი ფრისტაილი დაგეხმარებ იმით ხარი მტყვანმა შენცა მოდი ძამიკო გაჩვენებ ვინ არის პაპი მაგრამ პასუხები წინასწარ გამზადე რამეს რომ არ. ალბათ ყველაზე დასანანი ამბავი იყო ამ დღეს ეს, რომ არ ვიცი, ვერაფერს ვერ დავაბრალებ, ყველა არტისტს თავისი ამბავი აქვს რა. ეს მომზადების პროცესი იქნება ეს თუ რაღაც არ ვიცი რა. ამიტომ უბრალოდ საწყენი ფაქტია ის, რომ თაირომ ვერც პირველი რაუნდი, ვერც მესამე რაუნდი თავიდან ბოლომდე ვერ გადმოსცა ისე როგორც საჭირო იყო. მაიკლა, რავი, მესამეში ტრეკი იბაზრა, მეორეში რაღაცა მოგვიყვა, პირველი აი ესეთი ქონდა ბეთლზე, რომელიც უნდა გამოიტანო რა. ძმები ხართ, ორივე არტისტი ნებისმიერ ვარიანტში და გასწორა რა, სეზონ ოფია და რაღაცეები უნდა გაიტესტოს ნებისმიერ შემთხვევაში. თქვენ უყურებდით ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან, მე მისი წამყვანი ზიკო ვარ, მომავალ შეხვედრამდე მიყვარხართ ძალიან.